გიორგი ხარებაშვილი სეზონში სადებიუტო გოლთან იყო ძალიან ახლოს და ფილიპ კლიაიჩი მოწოდების სიმაღლეზეა მსგავსად წინა სეზონის ამ სეზონსაც ძალიან სანახაობრივი ეპიზოდით ქმნის ფილიპ კლიაიჩი პირველი გოლი რომელიც გააქვს ამ ეპიზოდში უკვე ცოტნე ფაცაციას და დღევანდელ შეხვედრაში ქუთაისელები დაწინაურდნენ ძალიან მოულოდნელად მშვიდად აკონტროლებდნენ ქუთაისელები ბურთს და ცოტნე ფაცაცია ხსნის ანგარის ქუთაისის ტორპედო 22 წუთზე დაწინაურდა. ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით ძალიან გახარებულია რა თქმა უნდა ქუთაისელი გულშემატკივარი ამ ეპიზოდით რაპორტი მოიგერია რამან სიაპანაუმ გიორგი კოხრეიძე იყო ახლოს სეზონში პირველ გოლთან თან რა კარგი დარტყმის ფონზე ვნახავთ რა თქმა უნდა განმეორებით ძალიან კარგი რაკურსია და აქედან გამოჩნდება რომ თითქმის უზადოდ შესრულდა ეს დარტყმა პაპუაშვილი ვისაუბრეთ იმაზე რომ მას საოცარი დარტყმა აქვს და 1-1 ათანაბრებს მერვე ნომერი ანგარის. ნახავთ ამ გოლს განმეორებით და გამოჩნდება რა ბრწყინვალედ შეასრულა პაპუაშვილმა ეს დარტყმა და ყველაფერი თავიდან იწყება უკვე შეხვედრის 56 წუთზე. ეპიზოდი განმეორებით გაგრამ რო აქტიურად დაიწყო მეორე ტაიმი ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ ხედავთ აქ მცირე სივრცეს რომლითაც იდეალურად ისარგებლა პაპუაშვილმა და ანგარიში გაათანაბრა უდუშაური გაუშვა პირდაპირ ბურთი კარში გადმოვარდნილ ბურთზე ეცდება ბიორნიოსეინ თამაში და ისევ ჭავჭანიძე მითამაშა კარგად პირველ ტაიმშიც იყო რამდენიმე მომენტი როდესაც გაგრელთა ცენტრალურმა მცველმა ძალიან სწორად და დროულად წაიკითხა ეპიზოდი ფაცაცია ხარებაშვილი თამაშობს კარგად შორიდან დაარტყა ფაცაციამ იქ იყო ასხლეტა და ამან ბუნებრივია გაურთულა აქ ამ ეპიზოდში ბურთზე თამაში რამან სიაპანაუს და საბოლოოდ ბოლო დარტყმა უკვე ფელიპე პირეს არ გამოუვიდა ზუსტი შორიდან დარტყმას ამზადებს კოხრეიძე და დაარტყა კიდეც ძალიან სახიფათოდ მაგრამ ბურთი ცდება გაგრელთა კარს იღებს ბურთს ძალიან მარტივად დაამუშავა მე-10 ნომერმა ბურთი ჩააწოდა საჯარიმოში დარტყმა და ტორპედო დაწინაურდა კიდევ ერთხელ დღევანდელ შეხვედრაში საგოლე გადაცემის შემდეგ ფელიპე პირესმა უკვე გოლი გაიტანა და ტორპედო ისევ გავიდა წინ 1-2 ქუთაისელები ამ შეხვედრაში მეორეჯერ დაწინაურდნენ 15 წუთზე ცოტათი მეტი ჯერ კიდევ რჩება სათამაშოდ და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ფაცაციას გადაცემა იყო აღსანიშნავი ამ შეტევისას მარჯვენა ფლანგიდან მარცხნივ ძალიან დროულად და ზუსტად გადმოიტანა ბურთი და გიორგი კოხრეიძემ გასული სეზონის საუკეთესო მოთამაშემ ეროვნული ლიგისა ძალიან დროული გადაცემით მოამარაგა ფელიპე პირესი რომელიც გასულ სეზონში ყველაზე მეტი 10 საგოლე გადაცემით გამოირჩა კიდევ ერთი ეპიზოდი გადარჩა გაგრა დუბლთან იყო ახლოს ცოტნე ფაცაცია